Monitoring-ს კონკურენციის ეროვნული სააგენტო ბოლო რამდენიმე წელია საავტომობილო საწვავის ბაზარზე ახორციელებდა და მისი მონიტორინგის მთავარი მიზანი იყო ბუნებრივია გარკვევა იმისა თუ რა პროცესები მიდის ზოგადად ბაზარზე, რადგანაც ბაზარი მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის სფეროა და ხომ არ იყო რაიმე იქ ისეთი პროცესი, რომელიც შეიძლება არ ყოფილიყო თავსებადი კონკურენციის კანონმდებლობასთან. 2021 წლის ანგარიშის მიხედვით ჩვენ ბაზარი შეფასებული გვაქვს როგორც კონკურენტული და წლებთან მიმართებაში ეს ანალიზი დევს, თუმცა 2022 წლიდან იწყება განსხვავებული ქცევა ბაზარზე და ეს უკავშირდება ერთის მხრივ საკმაოდ ისეთ რთულ ტურბულენციას საერთაშორისო ნავთობის ბაზარზე და მეორის მხრივ იმ კონფლიქტებს ჩვენს რეგიონში, რომელიც მიმდინარეობდა. Თუმცა ეს გახდა ჩვენი ინტერესის სფერო და 2022 წლის აგვისტოდან ჩვენ გადავერდით მოკვლევის ეტაპზე, რადგანაც ორი მთავარი საკითხი არის, რაც ჩვენთვის და საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, რომ გაირკვეს. პირველი ეს არის ის, რომ რუსეთი 2022 წელს გახდა როგორც იაფი ნავთობის წყარო და 2022 წელს რუსეთიდან შემოდინებული ნავთობის მარჟები იყო საკმაოდ მაღალი. რი კომპანიების შემთხვევაში ეს მაღალი მარჟები იქნა შენარჩუნებული და არ აისახა საცალო ბაზარზე შესაბამისად. Მაშინ როდესაც მათ ამ შესაძლებლობა ჰქონდათ და შეეძლოთ გაეზარდათ წილი ბაზარზე და მნიშვნელოვანი კონკურენცია გაეწიათ სხვებისთვის. Და მეორეს მხრივ რუმინეთიდან იმ საწვავის იმპორტის შემთხვევაში ჰქონდა შემდეგ პროცეს ადგილი, როდესაც საბაჟო საწყობიდან ხდებოდა დაახლოებით 75-95 თეთრი თუ იაფად, მაგალითად ივნის-ივლისში კონკურენტებზე გაყიდვა საწვავის, როდესაც საკუთარ ქსელში შედიოდა ძველი საწვავი. აი ეს პროცესი არის ჩვენი ინტერესის საგანი, ამიტომ მონიტორინგით დავხურეთ. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის რეკომენდაციით და მონიტორინგის ამ შედეგების მიხედვით გადავედით მოკვლევის ეტაპზე. მოკვლევა მოიცავს ხუთი უცხოელი რეალიზატორის მიმართ ამ პროცესის გამოძიებას, რადგანაც ჩვენ გვინდა გავარკვეთ, ხომ არ იყო ეს ქცევა გამოწვეული კონკურენციის კანონმდებლობასთან არათავსებადობით და ჩვენ გვაქვს უკვე კონკრეტული ვადები, რა ვადებშიც მოკვლევის შედეგები უნდა წარმოადგინოთ. და ეს არის ის პროცესი, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ საწვავის ბაზართან მიმართებაში. ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო ბაზარზე არსებული ფასები განსაზღვრავს საქართველოში საწვავის ფასს. რა ღირს დღესდღეობით საქართველოში საწვავი და რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ კიდევ უფრო შემცირდება უახლოეს პერიოდში საწვავის ფასი საქართველოში? კი ბატონო, აი საინტერესო პერიოდი იყო 2022 ამ კუთხით. Მარტი-აპრილი იყო ჩვენი დაკვირვების მთავარი პერიოდი, როდესაც საერთაშორისო ბაზრებზე დაიწყო ნავთობის შემცირების ტენდენცია და ამავე პერიოდში კურსის გამყარების მნიშვნელოვანი პროცესი დაიწყო. Პირველად, როდესაც ჩვენ ეს ქცევა დავინახეთ, კომპანიებთან ჰქონდა პირველი შეხვედრა და მივიღეთ რიგი ახსნა განმარტებები, თუმცა მაშინ ეს შეფასდა როგორც მოკლევადიანი პროცესი და ეს იმ ეტაპზე იყო აბსოლუტურად საკმარისი ახსნა, თუმცა ივნის-ივლისის პერიოდში მარჟებიც მნიშვნელოვნად იქნა გაზრდილი. Ასევე ამ ივნის-ივლისის პერიოდში საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობის ფასი მცირდებოდა, კურსი გამყარების ტენდენციით ხასიათდებოდა, გაიაფებული ნავთობ პროდუქტების შემოდინება ფიქსირდებოდა საქართველოში, თუმცა მთელი ივლისის პროცესში დროის სათანადო პერიოდში საცალო ბაზარზე ამის ასახვა არ მოხდა. ამიტომაც დავიწყეთ ჩვენ ეს პროცესი, რომ გაგვირკვია რაიმე არაკეთილსინდისიერ ქცევასთან ხო არა გვაქვს საქმე მსხვილი კომპანიების შემთხვევაში. მსხვილი კომპანიები ბაზარს დაახლოებით 60%-ის ფლობელები არიან, მსხვილსა და მცირე ქსელებს შორის დაახლოებით 30-დან 64-მდე ერთ და იგივე მარკის საწვავზე სხვაობა, რუსული საწვავი დაახლოებით 30-40 თეთრიანი იაფია ევროპულ საწვავთან მიმართებაში თვითღირებულებაში, თუმცა ის იყიდებოდა პრაქტიკულად საცალო ბაზარზე იმფასად, რაფასადაც ევროპული საწვავი. ამიტომაც ჩვენი მოკვლევის მთავარი მიზანია, რომ აი სწორედ ეს გავარკვიოთ და საზოგადოებას გავცეთ პასუხი. ეს არ ნიშნავს ახლა, რომ ცალსახად ვინმე დამნაშავე, ამას მოკვლევის პროცესი აჩვენებს, თუ დადგინდება, რომ რაიმე შეუთავსებელ ქმედებას ჰქონდა ადგილი ბუნებრივად მოქმედებს შესაბამისად, თუ არა და ეს აიხსნება ობიექტური გარემოებებით, საზოგადოებას აუხსნით თუ რა მოცემულობასთან ჰქონდა საქმე და ასე ვფიქრობთ. Თუ არის უკვე დაახლოებით შედეგები, თუ წლის ბოლოს იქნება უკვე საბოლოო. პირველ შედეგებს ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოკლების პირველი შედეგები მოკლების დაწყებიდან 6 თვეში ალბათ გვექნება.
Obiecturi mizezi შეიძლება იყოს ის რომ ნუ რეგიონში მიმდინარე მოვლენები და სწრაფი ცვლილება გარე ბაზრებზე რაც ახლა გამოირჩევა 2022 წელი ამ კუთხით და მის წინა პერიოდიც თუ დადგინდება რომ რაიმე ტიპის არაკეთილსინდისიერ ქცევას ან კონკურენციის შემზღუდულ შეთანხმებას ჰქონდა ადგილი ბუნებრივია ამისთვის არსებობს შესაბამის სანქციები ეს არის კომპანიების წინა წლის ფინანსური ბრუნვის 5%-ამდე მოცულობით საჯარიმო სანქცია. თუმცა ამას ახლა წინასწარ ამაზე თქმა და ამაზე საუბარი არ შეუძლებელი, ჩვენ უნდა გავერკვეთ ამ პროცესში და ეს უნდა დადასტუროს ან უარყოს მოკვლევის პროცესმა. Აქვე ვიტყვი იმასაც, რომ დღესაც საერთაშორისო ბაზარზე დაახლოებით $90 არეალშია მაგალითად ბრენტის ტიპის ნავთობი და ეს ფასი სტაბილურია ბოლო ერთი თვის მანძილზე. Კურსიც მნიშვნელოვან სტაბილურობას აჩვენებს. Ეს შედეგები აგვისტოდან იწყებს ასახვა საქართველოს ბაზარზე და დაახლოებით 30-40-იანი შემცირება ყველა ტიპის საწვავზე აგვისტოსთვის თუ შევხედავთ და დაახლოებით 5-7-იანი არეალია სექტემბრის თვეში ჯერჯერობით რა ფასის შემცირებაც ფიქსირდება ყველა ტიპის საწვავზე. Თუმცა ჩვენი მოლოდინი გამომდინარე ამ ანალიზიდან, ფასეზე გავლენის ფაქტორებიდან, როგორიც არის საერთაშორისო ფასები და ადგილობრივი ვალუტის კურსი, არის ის, რომ სექტემბერშიც გვაქვს მოლოდინი, რომ ფასი შეიძლება დაკორექტირდეს შემცირების მიმართულებით. აი ეს მოცემულობა გვაქვს დღეს ბაზარზე, პროცესი დაწყებულია, კომპანიებთანაც გვაქვს ბუნებრივი აქტიური კომუნიკაცია, რომ გავერკვეთ და უპასუხოთ საზოგადოების იმ შეკითხვებს, რაც მუდმივად არის და განსაკუთრებით 2022 წელს გამოკვეთილი იქნა აღნიშნული განსხვავებული პროცესი ამ ქცევის განსხვავებით წინა წლებისგან. Რომელი ქვეყნებიდან შემოდის დღესდღეობით საწვავი საქართველოში? Რუსეთი ლიდერი იმპორტიორია. 2022 წლის 7 თვის მონაცემებს თუ შევხედავთ, 40% საქართველოში შემოდის რუსული ნავთობპროდუქტები და რუსული საწვავი. ეს ბუნებრივია, რადგანაც საქართველოს მოქალაქეებს მოთხოვნა აქვთ იაფ ნავთობპროდუქტებზე და ბოლო ფაქტორების გათვალისწინებით რუსეთი არის ერთ-ერთი იაფი წყარო სხვა ქვეყნების ნავთობპროდუქტებთან შედარებით. ამიტომაც ბუნებრივია, რომ 2022 წლის 7 თვის მონაცემების მიხედვით თუ გასულ წელს მაგალითად რუმინეთი იყო პირველ ადგილზე, წელს მაგალითად რუსეთია ამ კუთხით და ეს გამოწვეულია, იმით რომ იაფი წყაროა ნავთობპროდუქტების. მეორეზე არის რუმინეთი და ახლობით 25%-ამდე წილით იმპორტის თვალსაზრისით, შემდეგ მოდის ბულგარეთი, აზერბაიჯანი და სხვა დანარჩენი ქვეყნები. Მუდმივად არის საუბარი ალტერნატიულ ბაზრებზე რუსეთის ჩანაცვლების, თუ არის რაიმე რეალური, ასე ვთქვათ, თუ არის რომელიმე ბაზარი, რაც შესაძლოა რეალურად განიხილებოდეს, როგორც რუსეთის ალტერნატიული საწვავის ხრევ ამ ეტაპზე. Მე დარწმუნებული ვარ, ყველა კომპანია, ვინც დღეს საქართველოს საწვავის იმპორტით არის დაკავებული, ცდილობს მოძებნოს იაფი წყაროები, რადგანაც იაფი წყაროს მოძებნა ნიშნავს საქართველოს მოქალაქისთვის უფრო კარგ შეთავაზება საწვავის ფასით და უფრო მეტ გაყიდვებს მათთვის. Ამ ეტაპზე რუსეთი ჯერ კიდევ რჩება იაფ წყაროთ საწვავის მოწოდების. ეს არის მაგალითად საქართველოში საწვავზე ფასი განისაზღვრება პლაცზე დაფიქსირებული ფასის მიხედვით და პლაც გამოკლებული დაახლოებით $200-300 ტონაზე დაახლოებით. აი ესეთი სხვაობაა, რაც დაახლოებით ახსენე, რომ 30-დან 60-მდე იაფია თვით ღირებულებაში რუსული საწვავი. თუმცა ხვალდაზე გარაფერი გამორიცხული არ არის, თუ ფასები საერთაშორისო ბაზარზე შემცირების მიმართულებით გააგრძელებს მოძრაობას, შეიძლება რომელიმე ევროპული ქვეყანა, ისე როგორც იყო თავის დროს, შეიძლება ეს ბულგარეთი იყოს, შეიძლება არაევროპული ქვეყნებიდან იგივე თურქმენეთი იყოს, ან მაგალითად დიზელის საწვავის შემთხვევაში აზერბაიჯანი, როდესაც სხვადასხვა დროს ესენი იყვნენ იაფი წყაროები საქართველოში საწვავის მოწოდების, ბუნებრივია კომპანიები ამაზე ბუნებრივ რეაქციას გააკეთებენ. ამიტომ ყველაფერი დამოკიდებულია მაინც ალბათ გარე ფაქტორებზე, თუ რა კონიუნქტურა გვექნება საერთაშორისო ბაზარზე, იმისთვის რომ საქართველოში ეს 100%-ით იმპორტირებული პროდუქტი იმ ფასად იყოს ქვეყანაში შემოტანილი, რაც ყველაზე მეტად მისაღებია ბიზნესისთვისაც, მოქალაქეებისთვისაც და აბსოლუტურად ყველასთვის.